მარსის ორბიტაზე NASA-ს ახალი ზონდების განთავსება 2024 წლის ოქტომბერში იგეგმებოდა, თუმცა მისია გადაიდო და ახლა ის 2025 წლის გაზაფხულზე განხორციელდება. ბერკლიში, კალიფორნიის უნივერსიტეტში შექმნილ თანამგზავრებს Blue და Gold შეარქვეს, იმ ფერების შესაბამისად, რომლებიც ამ სასწავლო დაწესებულების ემბლემაზე გვხვდება: ლურჯი და ოქროსფერი. ხელოვნური თანამგზავრები წითელი პლანეტის ორბიტაზე სხვადასხვა ადგილას იმოძრავებს და ციური სხეულის შესახებ მონაცემებს ერთდროულად შეაგროვებს. კერძოდ, თითოეული მათგანი დააკვირდება როგორც პლაზმას, ისე მაგნიტურ ველს. ამით გავიგებთ, როგორ იჟონება ატომები მარსის ატმოსფეროდან. ეს ყველაფერი მისია ისქეპადეს ნაწილია, რომელიც გასული წლის სექტემბერში რაკეტა New Glenn-ის არამგზავრობის გამო გადაიდო. დედამიწასა და მარსს შორის ხელსაყრელი ფანჯარა ყოველ 26 თვეში ერთხელ იხსნება. ამიტომ მცირე დაბრკოლებები ამგვარი მისიების თვეობით გადავადებას იწვევს. შესაბამისად, ფრენისათვის მომდევნო იდეალური პერიოდი გაზაფხულზე დადგება, რაც ვენერასთან ჩავლას და მისი გრავიტაციის გამოყენებასაც ითვალისწინებს. ბოლო წლების განმავლობაში ჩინეთი კოსმოსური ინდუსტრიის ერთ-ერთ წამყვან სახელმწიფოდ იქცა. დედამიწის ორბიტაზე მისი დამოუკიდებელი კოსმოსური სადგური უკვე არსებობს. თან წლებია, წარმატებული მისიები შედგა მთვარესა და მარსზეც. 2025 წლის მაისში ჩინეთი აპარატ ტაინვენ 2-ს ასტეროიდზე გაუშვებს, რისთვისაც რაკეტა Long March 3B-ს გამოიყენებენ. ზონდი დედამიწასთან ახლო მდებარე ობიექტ 46929 კამო ოალევას ეწვევა და დაშვებისა თუ ნიმუშების მოპოვების ორ სხვადასხვა ტექნიკას მიმართავს. ვარაუდობენ, რომ ეს ასტეროიდი მთვარის ფრაგმენტია, რომელიც შეჯახების შედეგად 1-დან 10 მილიონი წლის წინ გაიტყორცნა, ამიტომ ის მეცნიერებისათვის საინტერესოა. თუ ყველაფერი გეგმის მიხედვით წარიმართა, ტაინვენ 2 ასტეროიდზე მოპოვებულ გრუნტის ნიმუშებს დედამიწაზე კაფსულით 2026 წელს ჩამოუშვებს. შემდეგ ის კომეტა 311P Pan-STARRS-სკენ გაემართება, რომლამდე მისაღწევადაც 7 წელი დაშირდება. გამოიწერე კოდის YouTube არხი. ნახე უამრავი საინტერესო ვიდეო სხვადასხვა თემაზე.